მოგესალმებით მეგობრებო და გიბრუნდები. ძალიან საინტერესო ვიდეო გაკეთილი. დღევანდელ ვიდეო გაკეთილში გადავწყვიტე, რომ თქვენთვის შევმეთავაზებინა 20 ძალიან საინტერესო სიტყვა, რადგან რაც უფრო მეტი სიტყვა გეცნობთ იტალიური ენის სწავლის დროს, მით უფრო უკეთესად ისაუბრებთ. რაც შეეხება ვიდეოებს, მეგობრებო, ჩვენ გვჭირდება თქვენი მხარში დგომა. გთხოვთ, რომ გააზიაროთ ეს ვიდეო თუ მოგწონთ და ისწავლოთ. ჩვენ ყველაფერს გთავაზობთ უფასოდ. ასევე გთავაზობთ ჩვენთან მომზადებასაც, ვისაც გსურთ, რომ კერძოდ მოემზადოთ. მასალებს და შეგიძლიათ რომ ზემოთ მოცემულ ნომერზე დაგუკავშირდეთ და დაიწყოთ სწავლა. ახლა კი დროა გადავიდეთ დღევანდელ გაკვეთილზე და გავიაროთ ეს 20 სიტყვა. პირველ სიტყვას რომელსაც ჩვენ დღეს გავუვლის მეგობრებო არის ზმნა მილიორარე. მოდით ნახოთ რას ნიშნავს ეს ზმნა. გაუმჯობესება, ზმნა არის იტალიურად მილიორარე. ნახოთ ასევე როგორც იწერება ეკრანზე იქნება მოცემული დაწერილი აუცილებლად. მიდაგვთხოვთ რომ გადაიწეროთ რვეულში. გაუმეროთ კიდევ ერთხელ მილიორარე. გაუმჯობესება. შემდეგ სიტყვას რომელსაც გავუვლის მეგობრებო არის ზეცართავი სახელი და ნახოთ მილიორატო გაუმჯობესებული მილიორატო გაუმჯობესებული როგორ არის იტალიურად გაუმჯობესებული მილიორატო და აი მოვედით კიდევ ერთ ძალიან საინტერესო სიტყვაზე ზეცართავ სახელზე რომელიც ნიშნავს გაუნათლებს ანუ ადამიანმა რომელმაც არც წერა იცის და არც კითხვა იცის მოდით ნახოთ როგორ იქნება ეს სიტყვა იტალიურად ანალფაბეტა გაუნათლებელი ანალფაბეტა გაუნათლებელი. გავიმეოროთ ანალფაბეტა, გაუნათლებელი. ახლა კი შეგვიძლია გადავიდეთ შემდეგ სიტყვაზე. ნახოთ როგორ იქნება ასევე გაუნათლებელის სინონიმი იტალიურად ინორანტე, გაუნათლებელი, ინორანტე, გაუნათლებელი. თუ ანალფაბეტა ნიშნავდა, რომ ადამიანმა არ იცის კითხვა და წერა და ამიტომ არის გაუნათლებელი, ინორანტე უკვე ნიშნავს, რომ ის არის გაუნათლებელი, ანუ კულტურა არ გააჩნია და ამიტომ არის გაუნათლებელი. ინორანტე, გაუნათლებელი. გადავიდეთ შემდეგ სიტყვაზე. შემდეგი სიტყვა მეგობრებო არის არსებითი სახელი. მოდით ნახოთ რა არის ეს არსებითი სახელი. გაურკვევლობა, ლინჩერტეცა. გაურკვევლობა, ლინჩერტეცა, გაურკვევლობა. რატომ წერია ელი აპოსტროფო მეგობრებო? იმიტომ რომ იწება ი ხმოვანზე და მთავრდება აასოგირაზე. ამიტომ ეს არსებითი სახელია დედრობითი სქესის და გამოიყენება ელი აპოსტროფო, ლინჩერტეცა, გაურკვევლობა. ისევ დაუბრუნდეთ მეგობრებო ზმნებს და ამჯერად უკვე შევისწავლოთ გაუქმება. ზმნა გაუქმება იქნება ანულარე, ანულარე. ანულარე ზმნა გაუქმება, რომელიც მიეკუთვნება პირველ ჯგუფს და მთავრდება არეზე. ანულარე გაუქმება. ახლა კი გადავიდეთ შემდეგ სიტყვაზე. შემდეგ სიტყვას, რომელიც უკვე გავიაროთ დღეს მეგობრებო, არის ისევ ზეცართავი სახელი. მოდით ნახოთ როგორ არის გაუზრდელი, მალედუკატო, გაუზრდელი, მალედუკატო, გაუზრდელი. როგორც ხედავთ, შედგება ეს ზეცართავი სახელი ორი სიტყვისგან, რომელიც იქნებოდა მალე და ედუკატო. ედუკატო არის გაზრდილი, მალე არის ცუდი. როდესაც ეს ორი სიტყვა ერთდება, გამოდის მალ ედუკატო. ანუ ცუდად გაზრდილი, გაუზრდელი. შემდეგი ზეცართავი სახელი არის იმპრევედიბილე. გაუთვალისწინებელი. იმპრევედიბილე, გაუთვალისწინებელი. გავიმეროთ კიდევ ერთხელ როგორ არის გაუთვალისწინებელი, იმპრევედიბილე. იმპრევედიბილე. ნახოთ როგორ შეიძლება ვთქვა თქვენ შემდეგი სიტყვა, რომელიც არის გაუთლელი. გაუთლელი იტალიურად არის რუსტიკო. გაუთლელი, რუსტიკო, გაუთლელი, რუსტიკო. გავიმეოროთ კიდევ ერთხელ, გაუთლელი, რუსტიკო. ახლა კი გადავიდეთ შემდეგ სიტყვაზე. მეგობრებო, ეს კონკრეტული ზმნა ახლა რომელსაც გავუვლით, ბევრ თქვენას დაჭირდება ყოველდღიურ ცხოვრებაში. სტირარე, გაუთოვება, გაუთოვება იტალიურად არის სტირარე. როგორც ხედავთ, თარდება არეზე და მიეკუთვნება პირველ ჯგუფს. სტირარე, გაუთოვება. ნახოთ მეგობრებო, უკვე შემდეგი ზეცართავი სახელი, რომელიც შეგვიძლია რომ ვაწარმოოთ ორი სხვადასხვა სიტყვისგან, რომლებიც არიან. პირველი არის უარყოფა non და მეორე არის უკვე sposata, გათხოვილი. როგორ იქნება გაუთხოვარი non sposata, გაუთხოვარი non sposata, გაუთხოვარი. გადავიდეთ შემდეგ სიტყვას. შემდეგი სიტყვა მეგობრებო, რომელიც უნდა შევისწავლოთ, არის ისევ ზეცართავი სახელი და მოდი ნახოთ როგორ შეიძლება ვთქვათ იტალიურად გაუმართლებელი, irragionevole, გაუმართლებელი, irragionevole, გაუმართლებელი, irragionevole. შემდეგ ზეცართავი სახელი მეგობრებო არის disabitato, გაუკაცრიელებული. იტალიურად გაუკაცრიელებული არის disabitato, გაუკაცრიელებული. შემდეგ საინტერესო ზეცართავი სახელი არის მეგობრებო corrompere, გარყვნა. გარყვნა იტალიურად არის corrompere, corrompere. გარყვნა, როგორც ხედავთ, მიეკუთვნება მეორე ჯგუფის ზმნას. კორომპერე, გარყვნა. მოდით მეგობრებო, გავიაროთ ასევე
corrompere sinonimi, რომელიც არის გარყვნა და არის შემდეგი იტალიურად. Adulterare, გარყვნა, adulterare, გარყვნა. Italiurat, garona, aris adulterare. Magram aris asave, corrompere, sinonimi. Avedom davi maxsot, ras prometi sinonimi getsonebat, mit uketesi aris tkuentvis. Modis megobrebo isev zmenaze, shemdegi zmena romesats gavulit aris justiciare, gasamartleba, justiciare, gasamartleba. Miekutneba pirvel jguls mtavdeba areze, am qolapers imtom geunebit megobrebo, chven gamukhornebulobak aseve. Ზმნების უღლებაზე, წესიერი ზმნების უღლებაზე ვიდეო, რომელიც შეგიძლიათ ნახოთ, ეს ზმნები ამოიწეროთ და უკვე იმ წესების დამიხედვით აუყოლოთ. Justiciare, gasamartleba, gasaotsari, stupendo, gasaotsari, stupendo, gasaotsari, stupendo, stupendo, gasaotsari. გადავიდეთ შემდეგ სიტყვაზე. შემდეგი სიტყვა მეგობრებო არის გასაღები. გასაღები იტალიურად არის la chiave. გასაღები, la chiave. გავიმეორეთ კიდევ ერთხელ la chiave, გასაღები, როგორც ხედავთ, chiave მეგობრებო არის დედრობითი სქესის, მინდა რომ ის დაიმახსოვროთ, იმიტომ რომ როგორც ხედავთ, არ ექვემდებარება წესებს, რომელიც არის არტიკლებში უკვე, არტიკლების ვიდეოში არის მოცემული ეს წესები და შეიძლება რომ გადახედოთ ვიდეოს და გადაიმეოროთ, რაც გვაქვს გამოქვეყნებული და დაიმახსოვროთ, რომ la chiave, გასაღები არის დედრობითი სქესის. მოდით მეგობრებო ნახოთ, როგორ შეიძლება ვთქვათ გასაყიდი, invendita, გასაყიდი in vendita. როდესაც რაიმე ნივთი არის გაყიდვაში, ეს შეგვიძლია რომ ვთქვათ აი ამ სიტყვით. In vendita. გასაყიდი. გავიმეოროთ, გასაყიდი იტალიურად არის in vendita. ახლა კი გადავიდეთ უკვე შემდეგ სიტყვაზე. როგორც მოიხსენებათ, ბევრ ადამიანს გააჩნია გასაღებასთან დაკავშირებული პრობლემები, ანუ სუქდება ჯამის შემდეგ და ნახოთ როგორ უნდა თქვას ადამიანმა, რომ სუქდება. In grassare. გასუქება. In grassare. გასუქება. როგორც ხედავთ მეგობრებო, ესეც არის არეზე დამთავრებული ზმნა, რომელიც შეგიძლიათ რომ აუყოლოთ იმ ვიდეოს ნახვის შემდეგ, რომელიც გამოქვეყნებული არის უკვე. ამიტომ გთხოვთ რომ შეამოწმოთ. დღევანდელი გაკვეთილი მეგობრებო დამთავრდა. მოხარული ვარ რომ დაგიბრუნდით ამ ვიდეოთ, იმას რომ მომენა და ჩამეწერა ვიდეო თქვენთვის და გამოქვეყნებინა, რადგან ბევრი თქვენგანი წერს, როდის აქვეყნებთ ვიდეოს, როდის იქნება შესაძლებელი, მაგრამ გადატვირთული ასე ვთქვათ, რეჟიმის გამო უკვე გვიჭირს რომ ხშირად გამოვაქვეყნოთ ხოლმე ვიდეოები. მაგრამ თქვენი მოთხოვნა არის, თქვენ გინდათ ეს ვიდეოები და ჩვენ ამიტომაც ვაქვეყნებთ. მინდა გისურვოთ წარმატებები, რაც შეიძლება მეტი სინონიმი ისწავლეთ, რაც შეიძლება მეტი სიტყვა ისწავლეთ და დანარჩენი უკვე, როდესაც შეძლებთ, რომ ისწავლოთ გინ სკოლაში, გინ ჩვენთან, გინ მარტო უკვე იტალიური ენა გრამატიკულად ეს სიტყვები, ეს სინონიმები, ეს ზმნები, ხო? ესენი დაგეხმარებიან უკვე ნორმალურად საუბარში და გამართულად საუბარში. ამიტომ რაც მეტი გეცნობათ, მით უკეთესია. ახლა კი გისურვებთ წარმატებებს, არ დაგაუწყეთ ვიდეოს გაზიარება და რაც მთავარია, მეგობრებო, ჩვენ გადავინაცვლეთ YouTube-არზე, რომელიც უკვე გამოიწეროთ, რატომ? იმიტომ რომ მოგივიდეთ ვიდეოები ავტომატურად. ახლა გემშვიდობები. დროებით.